ჩვენი რადიოს ეთერში. დღეს ამის განაპირობებს ამიერ კავკასიის ჩრდილოეთის მდგარი გრილი და სამხრეთის გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედება. ამიტომ დრო გამოშვებით მოიღრუბლება. დასავლეთ საქართველოში ღამის ზოგან იწვიმებს ელჯექი. დღისით უმეტესად ნალექოამინდი იქნება. წვიმა ელჯექით მოსალოდნელი აღმოსავლეთის ზოგიერთ რაიონებში. თბილისში დრო გამოშვებით მოიღრუბლება. მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა ელჯექი. იქროლებს თვალებადი მიმართულების ქარი. ჰაერის ტემპერატურა იქნება. დილის 9 საათზე 27 გრადუსი, 12-ზე 30 გრადუსი, 5-ზე 32, 18-ზე 33 გრადუსი. დღეს თბილისში უმეტესად მზიანი ამინდი გველის. ჰაერი გათბება პლუს 32 გრადუსამდე. ჰაერის ტემპერატურა იქნება. დილის 10 საათზე პლუს 20 გრადუსი, 12-ზე 25, 15 საათზე 32, ხოლო 18 საათზე 27 გრადუსი სიტყვა.
დარჩით ჩვენთან ერთად და ცოტა ხანში თქვენ ამოჩემებულ სიმღერას მოისმინეთ. დღეს თბილისში უმეტესად მზიანი ამინდი გვერდს. ჰარი გათბება პლუს 32 გრადუსამდე. ჰარის ტემპერატურა იქნება დილის 10 საათზე 20 გრადუსი. 15 საათზე 32 გრადუსი, ხოლო 18 საათზე 27 გრადუსი. დღეს თბილისში უმეტესად მზიანი ამინდი გვერდს. ჰარის ტემპერატურა იქნება დილის 9 საათზე პლუს 27 გრადუსი. ხოლო 18 საათზე პლუს 33 გრადუსი.